ღამე მშვიდობის ძვირფასებო. როგორ ხართ? მოკლედ ისევ აჯობ სამრევლს ვაკეთებ, ბავშვებს მოეწონათ მაშინ ყველას და ლეკამ გამირეცხა ესენი და მე დავჭრი და გავამზადებ. ბევრს გავაკეთებ ამჯერად, რომ კიდე იყოს მეტი. ცოტა მეტხანს რო იდო გარეცხილი შავდება. მოკლედ, უფრო მეტად ერთმა კომენტარმა გადამაწყვეტინა ძვირფასებო ამ ვიდეოს ჩაწერა. სიმართლე რომ გითხრათ. ასეა. ამიტომ არ მინდა მოვიტყუო. გულზე მომხდა მეთქი ტყუილი, მაგრამ ეხლა რასაც ვიტყვი შეიძლება ბევრს არ მოეწონოს, მაგრამ მე არ მიყვარს თვალთმაქცობა, ასე რომ რასაც ვფიქრობ, უნდა ვთქვა. შემეძლო არ მეთქვა ეს, მაგრამ უნდა ვუთხრა ადამიანს, იმიტომ რომ დაიმსახურა მე მგონი კი არა და დაიმსახურა. როდესაც ადამიანზე არაფერი არ იცი, შენ რასაც უყურებ, ეგ არაფერი არ არის. ვერაფერს ვერ ხედავთ, არაფერი არ იცით. ტოქსიკური ადამიანი ხარო. ეგ მანამდეც დაუწერიათ ჩემზე. ვიყო. მაგრამ სულაც არ მიმაჩნია, იმიტომ რომ ძალიან მხიარული ადამიანი ვიყავი. ძალიან მხიარული ბავშვი ვიყავი. აი როგორი იცით? ნებისმიერ ხასიათზე მოიყვანსო, სულ ამას ამბობდნენ ჩემზე. მაგრამ ცხოვრება იწვევს ყველაფერს. თუ რას გადიხარ, თუ რა ხდებოდა შენს ცხოვრებაში, ან რა მომხდარა, ან რა ხდება და ასე შემდეგ. ადამიანს ცვლის ყველაფერი. რო არ იცვლები, ეგ რა თქმა უნდა კაია, მაგრამ ხასიათში კი, რა თქმა უნდა, მაქვს მე ცვლილებები. თუმცა არავის არ ვერჩი, არასოდეს, არასოდეს. ბევრი შემიძლია გადავყლაპო და ასეც არის. ხო და მოკლედ იმ ადამიანს მინდა ვუთხრა, ჩემი წყალი გადმოგვსხმოდეს ძვირფასო. ზუსტად იგივენაირად. და ზუსტად იგივენაირად მოქცეულიყავი, როგორც მე. აი, როგორი თევზები ვარ. ყოველთვის წყალი რო გაქვს პირში ჩაგუბებული. აი ის. მერე იტყვი. მერე მიხვდები. მეტი არაფერი, აი ამის თქმა მინდოდა. ჩემი წყალი გადმოგვსხმოდეს. ძალიან მიკვირს ადამიანებს იმით რო აფასებთ. აქ რაღაცას რო უყურებთ 5 და 10 წუთი, იმიტომ რომ მე საერთოდ ნახე რა არის, რაღაცას მოვყევით საუბარს და ადამიანმა მითხრა. ხო, ანუ რაღაცა ასე ვილაპარაკე მეთქი რაღაცა რა, მოკლედ მე მეხებოდა და მოდი და დაგესვა. არ იყო, აი ვისია ეს? ჩემი. ცივია? კი. ხო და ანუ ოჯახის არ იყო, მაგრამ ვითომ არ უნდა გეთქვაო მაინც. იმათთან ხომ თქვიო ეგ ყველაფერიო და იქ, ანუ ვრახან მე ვიდეოს ვიღებ, აქაც არ უნდა გეთქვაო. არაფერი არ მithქვია, ცუდი და რამე. უბრალოდ აი ესე მოვიქეცი მეთქი, ეგ ვთქვი, ჩემზე. და ეს მითხრეს, რომ აი მაინც, არ უნდა გეთქვაო. არა, ცოტა უნდა კიდე. მოიხარშოს ის არ გვეჩქარება ლუკა მაინც. ხო და კიდევ ვისაცო ესეთ რაღაცები ჟღერდება ყოველთვის ჩემთან, ვისაც ოჯახის ამბავი გარეთ გაქვს, ეს ძალიან უსწოროა, ის არ არის ადამიანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩემთან ჟღერდება და მაგიტომაც. მე არ მიყვარს რა. ვთქვი, დავბერდები მე და ყველაფერზე დაგელაპარაკებით, საერთოდ რაც კი მომხდარა. ყველაფერს. თუ იქნებით მაშინაც ჩემთან, დავბერდები და მაშინ. თუ ვიქნები, რა თქმა უნდა, თუ მივაღწიე სიბერემ. თუ არა და ამ ყველაფერს მე მაინც ჩავწერ ვიდეოს, ჩავწერ, აი ამ ასაკშივე ჩავწერ, ერთი დღე დავჯდები და ამ ვიდეოს ისეთ ადამიანს მივცემ, რომელმაც რო რამე დადოს. რომ გაიგოთ მე. მოკლედ ესე. ხო, ეხა სხვაზე გადავიდეთ, კარგზე. არ ვიკარებ მსგავს რაღაცეებს გულთან ახლოს. არავის არ უკბენ. არავის არასოდეს. პირიქით, აქეთ მოგასმენინათ ხოლმე. არ გულისხმობ აქ და რამეს. მოკლედ არ მინდა საერთოდ რამეს რო შევეხო და რამე ვილაპარაკო. ხო ხედავთ რომ არ ვლაპარაკობ არაფერს. ვარ ესე, ჩემთვის რაღაც ზოგჯერ რაღაც სისულელეებს ვაჩვენებ. ხო ვლაპარაკობ რამეს? არა. იმიტომ რომ რამეს იტყვი შენ ხარ ცუდი, არ ამბობ მაინც შენ ხარ ცუდი. მოკლედ ყოველთვის შენ ხარ ცუდი. ასე რომ ტოქსიკური ადამიანი არ ვარ. არანაირად. მაგრამ ჩემზე რა მოქმედებს, იცი, ადამიანის ხასიათები. თუ როგორ ხასიათზე აი იმ წუთზე გადმოდის და რა გავაკეთე. ძალიან ადვილად ვიღებ სხვის ხასიათს. ძალიან ადვილად. ეხლაც მეტყვის, ხო, დაიცა, შენი თავი გამოყავსო საუკეთესოდ. არ ვარ. ბევრჯერ მithქვი, არა ვარ საერთოდ მთიანი ანგელოზი თქო. იმიტომ რომ ნახეთ რაშია საქმე. მე ვარ ადამიანი, რომელსაც აი როგორ გითხრათ, სხვასთან არ შემიძლია ჩხუბი. სხვა. ანუ გინდ აი მაგალითად, ჩემს დედამთილ მამამთილთან რომ მაქვს კარგი ურთიერთობა, რო რამე მეწყინოს მაგალითად, მე არ ვარ ის, რომ აი ვეტლიკინო, არ შემიძლია, არ მოდის ჩემგან ეგ. ხო, არის რომ შეიძლება სრულიად უაზრო რაღაცა გეწყინოს ადამიანს, რომელიც არ უნდა გეწყინოს. ადამიანები ყველაფერზე რო ვარდებიან, არ ვარ ეგ, მაგრამ არც გეუბნებით იმასაც, ბევრჯერ მithქვი, მთიანი ანგელოზი არ ვარ. უფრო მეტად, თუ რამე თქმა მინდა მაგალითად, მე და მუხა თუ რამეზე ვიკინკლავებთ, უნდა ვილაპარაკო, რო არ ვილაპარაკო, გული გამისკდება. ჩემი გულის სათქმელი რაც მაქვს გულიდან, ამოსული ეგენი უნდა ვილაპარაკო. არ შემიძლია რო არ ვთქვა. მაგრამ მე არ ვყვირი ამ ყველაფერზე. მე შემიძლია ეგ ისე საუბრით. შემიძლია ახლობლებთან ვიჩხუბო. თუ რამეზე დამწყდება გული, მაგრამ სხვასთან არ. ახლობლებში გულისხმობ დედასთან, მამასთან, ანუ ჩხუბში რას გულისხმობ, იცით? რაღაც ჩემი აზრი რო გამოვთქვა, თუნდ მანდ ამათ არ მოსწონდეთ. აი ამას გეუბნებით. რაღაც რო არ მომეწონება, აი ის რომ დავაფიქსირო. აი ამას გეუბნებით, ეს შემიძლია აქ. და მე გულზე მეშვება მაგალითად. მასე რო ვაკეთებ, მაგრამ არასოდეს ზედმეტად მე არავისთან არ ვიქცევი. ასე რომ გეგონოთ თქვენ როგორიც გაწყობთ ისეთი. აი იმათ ვეუბნები ძვირფასებო ამას, ვინც მიწერს ტოქსიკურობაზე და იმაზე. რა ქვია მაგას ხალხო? შენი თავი გამოყავს საუკეთესო, სულაც არ ვარ საუკეთესო. არასდროს არ მოუქცეულ ვარ ისე რომ რაღაც. მე რო დამithმია ცხოვრებაში იმდენს არავინ არ დათმობდა. ასე რომ მაგიტო გეუბნები ზუსტად გადმოგსხმოდეს ჩემი წყალი. მერე გაიგებ. თუმცა არ მაინტერესებს მერე არავის. არ შეიძლება. არ არის სწორი. მეტი არაფერი.. გეგა, შენი ხმა ისმის. რა ხდება? მივდივართ ჯგალში. ჯერჯერობით არ ვაპირებდი, ერთი თვე მინდოდა აქ დარჩენა, მაგრამ მოკლედ ასე გადავწყვიტე. პარასკევს მუხა რომ მოვა, წავალთ ჯგალში. ხო და ერთი კვირა დავრჩები, მეტი არა. მერე წავალთ სენაკში. ასე ძვირფასი. გიყვართ სოფლის ვლოგები, მაგრამ არც გადამიღია იმდენი რამ აქ. არაფერი ისეთ. რაღაცებს თუ მოვახერხებ და იმასაც ძლივს ვტვირთავ. ასე რომ რაც არის ეგ არის ხალხო. რა გავაკეთე? არაფერი არ მინდა. თავი მოვაბათ როგორმე, ბინა იქნება თუ სახლი, იქნება ერთი ოთახი მაინც ჩემი რომ მქონდეს. როცა არაფერი არა გაქვს, არავის არ უნდიხარ ხალხო. ესეთია ეს ცხოვრება. თუმცა ძალიან კარგია, იმიტომ რომ იმ დროს იკვეთებიან თუ ვინ არის შენ. მაგრამ ისეც არა, ვიღაც იყო, ყვებოდა. ვიღაც იყო, არ ვიცი სად მოვისმინე, მაგრამ ეს უნდა მოგიყვეთ. თურმე ვიღაცას უჭირდა და ერთი ადამიანი ძალიან ეხმარებოდა და სულ ეხმარებოდაო ის ერთი ადამიანი, საიდან მოვისმინე არ მახსოვს, მაგრამ ამას მართლა მოსმენელს გეუბნებით. ხო და ეს ადამიანი თურმე ამ ადამიანისგან გამოგზავნილ ფულს იყო თუ ფულს რა, ფულს უფრო მეტად ფულს უგზავნებდა თურმე და აქუჩებდა და იმდენი მოუქუჩებია, თან თვითონაც სულ შრომობდნენო რაღაცაო, ბევრ რამეს იკლებდნენო და იმდენი მოუქუჩებია, რომ მერე უკვე უკეთესად ცხოვრობდნენო, ასეო ისეო. ძალიან კარგად აიდგეს თურმე მერე უკვე ფესვები. ხო და სწყენია იმ ადამიანს. მეო მეგონაო, უჭირდათო თორეო, რაზე გამოუგზავნიდიო, ესე ვთქვია. ყველაფერს საჭმელში ხო არ გახარჯავ. მე მაგალითად ეხლა გეგას წაყვანა მინდა მარტო, იმედი მაქვს რომ მოვახერხებ ეხლა აგვისტოს უფროფასობაზე ქუთაისში. მაგრამ ეს ყველაფერი რომ ემთხვევა სკოლაც და ყველაფერი, მაინც რამენაირად უნდა მოვახერხო. დავჭრი. ამასაც ესე, ხედი, გრძლად ვჭრი. არავის არ ვეწუწუნები ხალხო. არავის. რას ვაპირებ, იმას გეუბნებით, მეტი არაფერი და მოვახერხებ და წავიყვან. მოკლედ ეს. ჩემ ბრასლეტს დავალომბარდებ. ხო ვიყიდე? რომელიც სალაპარაკო გახდა. მოკლედ ვერაფერი ვერ გამომიჩენი ადამიანს. გულახდილად გავუზიარებ ხალხს, ჩემ სიყვარულს მეთქი და მაგაზეც გამლანწრეს. მაგას დავალომბარდებ და წავიყვან. მერე გამოვიდა. აი ეს. ხო, კაია. კაია. იმიტომ რომ ხშირად ტკივდება მუცელი. დღეს დილითაც ტკიოდა. ვინები არიან? გეგა! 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 ერთი მივეპარო, ერთ წამით, ხო? გასუხე. მამიდა დასი. ვუღებ. აი წამ. მოდი. გეგა, ეხა აქაც არ დაიწყო. შეეშვი. ნუ დასდევ გუზებს. აქ დაჯექი შენ. აქ. გადმოდი. გეგა, აქ დამიჯექი შენ მეორე მოდი რა. ლა ლა ლა. გეგა, მოდი. მაგარი. გეგა, ვის ვეუბნები? აბა დაჯექი. მას აქ არ ეცამა. გოდე რა ვთქვი? დაჯექი მეთქი დედიკო, ეხა არ გამაბრაზო. აქ მოდი ბიჭო. გოდეცი, როდიდან აგესვი ისეთი ჩემი ნათქვამი? დაჯექი. გიორგი, ხედა. ბიჭოს დაჯექი შენ. ერთად რო ხართ სულ ჩხუბობთ, ვერ ეტევით, ამიტომ აქ მეჯექი ჩემთან. გუზი. აჯაფსანდა. დედა, სულ ამოქოლილია ეს ფანჯრები. ძლივს კანკი ამინდები. ეხა ამაზეც მეტყვიან ალბათ, იკბინებიო, მე ვერ ვიტან, საერთოდ ყოველთვის ღია მაქვს ყველგან. აი, გეგონოთ კბენ, არა გავაკეთო. უჰაელობას ვერ ვიტან. წვიმაშიც კი ღია მაქვს ჩემთან. მაგიტო ვიძახი ხოლმე რაღაცას. და იკბინებიო. კი არ ვიკბინები. ზამთარშიც მე აქაც სულ ესე ვაკეთებდი და სულ მეჩხუბებოდა მერე მაგის გამო დედაჩემი ზამთარშიც ღია გაქვს კარები, ფანჯრები. მიყვარს და გავაკეთო განიავება. განიავება წუ. განიავება ქვია მაგას, სუფთა ჰაერი რო შემოდის. გავიხრჩვი აბა, გაზი ცხელა ისედაც. მდინარეზე ვერ წავსულვარ, რაც მინდა ეს საერთოდ. ო, ჩაირთვე. გამოდი, ჩაირთვებოდა, აბა რა იქნებოდა? შუქი არ იყო გუშინ თორე. ხო და ცუდადაც კარგად დავიძინე. ოხ. პარასკევს ჯგალში მივდივართ, იქ ვრჩებით. რამდენი დღე? ერთი კვირა და მერე სენაკში. 7 დღე და მერე სენაკში წავალ. როდის? ანუ რამდენი დღეა პარასკევი? რამდენი დღეა და დღეს სამშაბათია. 3 დღე ალბათ. აქ. არ მოგიხდათ მაინც მდინარე რა. ჯდებით სახლში რა გავაკეთო. ზღვა მამაცას. ზაუზიც ქათმებმა გამიხიეს ერთ დღეში. გაბერილი არ მქონდა და ის წყლით ავსებული და ვსიო, იმ დღესვე აუზი გამიხიეს ქათმებმა. სად? რამხელა აუზი მქონდა. დიდი იყო? ხო, შარშან არ გახსოვს? არა. უფ. შარშან ხო იყო ხალხო ვიდეოშიც გაჩვენეთ. რამხელა აუზი იყო. უკან დავდგით იქ. რატომ? მამა შენი ზრალია, მე წინ მინდოდა, მაგრამ უკანო და ჰე უკან. ხო ვიცოდი მაშინ ქათმები გახეთნენ. წინ წაიდღე. წამოგვეღო უნდა, მაგრამ რატომ დაუჯერე? მერე გახეული კიდევ ვდგით წინ და. ე! ავა მომეჭა იქ. კაი დედიკო, არ ვარ მაგი კარტის მეტი ყველაფერია. ვერ ხედავ, როგორ გაუფუჭებიათ ხალხო კარტი? ძალიან ადვილად იკუჭება, იხევა. 4. არა, დებილი გზით. მოდი აქ პუზებო. დედიკო, ხედავდი გეგამ რაც ვიდეოში. რაც ესმის თქვენგან, იმას იმეორებს. მე რა გავაკეთო, მითხარი? არ გითქვიათ? ჰა? არ გითქვიათ? მოდი. ხო. მოკლედ ერთმა ძალიან საყვარელმა ჩემმა გამომწერმა ძალიან გამახარა, კომენტარი მომწერა ისეთი, რომ აი როგორ გითხრათ, ძალიან რომ გულს გაიხარდება, აი ისეთი კომენტარი მომწერა და თან სუნელიც მოეწონა. ძალიან და სხვათა შორის, ანუ ის კომენტარი როგორც უფრო სწორედ კომენტარი კი არა, მესენჯერზე მომწერა პირადში, როგორ წაგიკითხოთ, სადაც იყო, მე მგონი ფოსტაში ისეთი სურნელი ამოდიოდაო, უთქვიათ, თქვენი ამანათიდანო, რომ აი გაგიჟებულები იყვნენო, რომ მივედიო. აი ესე ხალხო. ძალიან კაია, ძალიან მიყვარს. მე ხო გეუბნებით მაგის გარეშე საჭმელს ვერ ვაკეთებ. ესე იგი არაფერი არ მწოდნიათ ხო რომ გეუბნებით. განავტყუი, თუ არა მაქვს სუნელი, ვერაფერს ვერ ვაკეთებ. ხო და ჩემითაც ვარ ღიარებ. არაფერი არ მწოდნია მაშინ. აბა ნახოთ საყინული. გოდე ძალიან გთხოვ, არ მიხვიდე, ხელი არ მოკიდო და არაფერი. მე ვარ. ლიგა ნიორი გაქვს? არ იყო აქ. ნიორი რო არ ქონდა, მაგიტო ის კარტოფილიანიც არ მომეწონა დიდად. ისეთი არ იყო. გაქუჭებული იქ ხოლმე და კი არ You are the seed. ძალიან მეზარება ხალხო ყველაფერი. ძალიან. თან ჯერ მოსახუფებიც არაფერი არ დამიწყია. წელს არ ვიცი საერთოდ რას ვის. ნაბიჯი მოვაყარე, მერე გავწურავ კარგად, ეხა ხა. ეს რა არის? ეს არ ეყეფა მე მგონი ეს ქვაბი ამას ეწამ ხალხს მოიჭან. Giga, what is a bird? Where are the გაგა სად არის? მთავარო იქ, გორე ნახე ადა სად არის. მაშინ ჩავაკლე. მოკლედ, ამ ვიდეოში ეხა, რა ვიცი, რას ნახავ, არაფერს. ისეც, მაგრამ ამას მერე გაჩენებთ უკვე გაკეთებულს, იმიტომ რომ ძალიან დიდი მაინც არ მინდა ვიდეო რომ გამომივიდეს. აი მაგიტომ მინდოდა მოსვლა, თუმცა მე ძალიან მშველის ხოლმე საუბარი მინდოდა მაინც, საუბარი თქვენთან. ძალიან მინდოდა. დადგა ეს. მამაჩემი დაამთნა. დაამთქნარა ხალხ. წამოწოლილი იყო მანდ და. მოკლედ ეს ჩემო როგორ ეწერა ანანია თუ ანია თუ რაღაცა ეწერა და მაგის პასუხი იყო ეგ. მაგის კომენტარის. ტოქსიკური ადამიანები ერთ ადამიანთან დიდხანს ვერ ძლევენ. მე დამუკიდომ კიდე 9 წელი შევასრულეთ ერთად. მე-10 წელს ვასრულებთ. კიდევ ბევრი წელი, ბედნიერი წლები ვიყოთ ერთად. ასე. ასე ჩემო კარგი. წავედი. პოზიტიურ დღეს გისურვებთ. პოზიტიურს. გადი, კაი, გავრეცხავ ეხა ამას. მეორსაც მომიტანს ლიკა და დავამატებ იმასაც. ხახვებს წიწაკა და ნიერი. გოდეს გაუზომო სიცხე.